σωμάτου δίσταλ. Μην ξαμονείς άμοβος, μια ψωμάχαρες στον έτελη πίτσι. Πάλι σωμάτου δίσταλ, μην ξαμονείς άμοβος. Di varo mucho más la cara de ti, como si sin saber la natalia genito al vi. Მოგესალმებით, ძმებო მეგობრებო, ეთერშია საზოგადოებრივი რადიო და გადაცემა რეტრო. ჩვენ ახლა მოვისმინეთ მართლაც უნიკალური ჩანაწერი და ასეთ არაერთ ჩანაწერს მოვისმენთ ჩემი ძვირფასი სტუმარის. Მინდა წარმოგიდგინოთ ბატონი დემურც გიტიშვილი, რომელიც ასრულებდა ნოდარ გიგაურის სამ სიმღერას და სხვადასხვა როგორც შევიტყვე, ეს ორკესტრი იყო ჩვენი რადიო ტელევიზიის ორკესტრი, არაჩვეულებრივი არანჟირებით და არაჩვეულებრივი ნამღერი. ბატონო დემურ, მოგესალმებით. გამარჯობათ. ეხა საქმე ის არის, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ხნის წინ შევხვდით ჩვენს რადიო მსმენელებს, ეს იყო რამდენიმე წლის წინ და ისეთი აღფრთოვანება იყო, მე მახსოვს, როდესაც თქვენი თაობის ქალბატონებმა დაარეკეს და გითხრეს, რომ ბატონი დემური იყო ჩვენი თაობის სილამაზის და სიმღერის სიმბოლო და ეს მართლაც ასეა.
თუ კი ეს ჩანაწერები ყველას კარგად გახსოვთ, ალბათ ეს ძველი ჩანაწერები და პირველი შემსრულებელი არაერთი ამ სიმღერის იყო ბატონი დემური. თუმცა როგორც სასცენო მოღვაწე, იგი ძალიან ხანმოკლე იყო, ხო, ბატონო დემურის სასცენო მოღვაწეობა სულ 4 წელი. მაგრამ საკმაოდ ერთი მნიშვნელოვანი კვალი დატოვეთ ქართულ საესტრადო ხელოვნების განვითარებაში. და დასანანია, რომ ასეთი უნიკალური ხმა შემდეგ უკვე პროფესიულ სცენაზე აღარ იდგა და განაგრძეთ უკვე თქვენს სამეგობრო წრეში ყველა. ესეთი სიმღერისადმი ესეთი დიდი სიყვარული. და მაინც საიდან მოდის ეს ყველაფერი? ეს არის ოჯახიდან, მე რამდენადაც მახსოვს საოცარი ტრადიციები და შემდეგ უკვე პოლიტექნიკური ინსტიტუტი. ჩვენია განაცვლეს. იწყება ალბათ ბავშვობიდან, რასაკვირველია, იმიტომ რომ ბავშვობიდან მღეროდი, ალბათ ძალიან პატარა ვიყავი, ჩემი ირგვლივ იყვნენ ისეთი ხალხი, ჩემი ოჯახის წევრები, ბიძაშვილები, მამა ჩემი ცხონებული აღარ არსებობს. იქიდან მოყოლებული მე სკოლის პერიოდში ოლიმპიადებშიდაც ვიღებდი მონაწილეობას, ერთ-ერთ რესპუბლიკურ ოლიმპიადაზე. მე მგონი მე-7 კლასში იყავით. დაახლოებით ალბათ ეს პერიოდია, ლაურეატიც კი გავხდი ამ ოლიმპიადის. შემდეგ დაამთავრე ინსტიტუტში, უკვე მოხვდი საესტრადო ორკესტრში გპ-ში. დიახ. მე და ჩემი მეგობრები, ჩემი უსაყვარლესი კაცი, ჩემი ვანიკო მაჭავარიანი, თქვენი დეიდაშვილი, ჩემი დეიდაშვილი, დიახ, თენგიშ კორინთელი, თანო ნინიძე, ზაურ ჭილაძე, გოგი გუგუშვილი, რა ვიცი, ძალიან ბევრნი. მაშინ იმ პერიოდში რასაკვირველია, არ არსებობდა მაგნიტაფონი და ფირებს ვიდგავდით ხოლმე პატეფონზე და სწავლობდით ყველა ჩვენ ხმას. ხალხურ სიმღერებს ძირითადად. ხალხურ სიმღერებს, იმიტომ რომ მე ხალხური სიმღერებით დაიწყე სკოლის პერიოდშიდან. მე რა გამოვთეოდით ხოლმე, რომ დავისწავლიდეთ კარგად ამ სიმღერას, გრიბოედოვის ქუჩაზე გავდიოდეთ, იმიტომ რომ ყველაზე წყნარი ქუჩა იყო გრიბოედოვის ქუჩა. და ფსინჯავდით ხოლმე, აბა როგორ გავაკეთე ესა თუ ის სიმღერა. ყოველ შაბათს მოსახლეობამ იცოდა, რა ჩვენ უნდა გაგვეღოთ. კონდათ უფასო კონცერტები, დიახ. იღებოდა ფანჯები, გამოდგებოდნენ. მე ამის შემდეგ, ნუ როგორც გითხარით, პოლიტექნიკური ინსტიტუტის საესტრადო ორკესტრი. ამაზე ყველაფერზე ჩვენ ახლა ვისაუბრებთ და იცით, მე მინდა მაინც ჩვენ სმენელს, ვინც ვერ ესწრებოდა იმ არაჩვეულებრივ საღამოს, რომელიც რამდენიმე დღის წინ გამართა ელენე ახვლედიანის სახლ-მუზეუმში. აქ მოხდა ასეთი მნიშვნელოვანი რამ. გამოიცა კომპაქტ დისკი ბატონ დემურის და აი ამ კომპაქტ დისკის პრეზენტაცია ჰქონდა. არაჩვეულებრივი საღამო იყო. ჩვენ საბედნიეროდ გვაქვს ვიდეო მასალა ამ საღამოდან და ინიციატორი აუცილებლად უნდა დავასახელოთ ამ საღამოს, ბატონი ვალერი ასათიანი და ასოციაცია კულტურათა დიალოგი 21 საუკუნე. ჩვენ არაერთი ასეთი კომპაქტ დისკი გამოვეცით ერთობლივად. ეს იყო ბატონი ვანიკო მაჭავარიანი, საცნობილი ტრიოსი, ჩემო სუფიშვილი, ივიკო საყვარელიძე და მერაბ მახარაძე, ასევე მედია ძიძიგურის და ეხა ბატონ დემურის დისკი გამოიცა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან წინააღმდეგი იყო ბატონ დემური, როგორც ყოველთვის საოცრად მოგზალებული ადამიანი ბრძანდება, მაგრამ მე ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი საქმე გაკეთდა და აი ეხლა ერთ-ერთი პატარა ფრაგმენტი აი ამ საღამოდან მოვისმინოთ და ვიხილოთ, ვისაც საშუალება გაქვთ, რომ თვალყური გადევნოთ ტელეეკრანით, არა, უბრალოდ ინტერნეტის საშუალებით. აი ამ მუსიკალური ალბომით ფაქტიურად ატივი მიიღება და საყანისერმა გამოიხატება ბატონი დემურის უახლოესი მეგობრების და მისი დიდი თაობის მიმართ, რომელიც ჩვენთვის შედარებით რუსებისთვის არის დიდი მაგალითი. მოქალაქეობის, კაცობის, კარგიანობის, ნიჭიერების, ხინის რაღაც საოცარი ფეერვერკული წარმართვის და დასამახსოვრებელი და დაუვისარი დღეების. ერთ სიტყვით, გამოვიდა ეს დისკი და ჩვენ ყველას მიხარია ძალიან, იმიტომ რომ ასეა თუ ისე, რაც არ უნდა ვთქვათ, ბატონ დემური, ეს დარჩება შთამომავლობას, ეს არის კულტურული, დიდი კულტურული და სულიერი ფაქტი და შთამომავლობა იწყეს მერე, რომ
არსადისი აღვერია როგორც არ გამყოფანაშია და ის აღმოაჩენენ რომ მათი წინაპარია ჩვენი სახით ერთ-ერთი იმ დიდ თაობაში რომელსაც ამშვენებდა ჯანო კაპიცე ჩვენი ვანიკო მაჭავარიანი რომელსაც ამშვენებს ჩვენი ძვირფასი გურამ კალანდაძე ჩვენი ფიქეცა ერთ-ერთი ეს არის პატივისპირება დიდი თაობის თქვენი თაობისთვის და მაგიერების დროს გამოსახულება და ერთი რამ კიდე ბავშვობა ჩვენი ისე მიდიოდა რომ ჩვენ სიმღერებზე ვიზრდებოდით და ცენტრს უდიდესი სიხარულე პატივი იყო, რომელსაც ჩვენთან აღმოჩნდა ოჯახში და ამის მიზეზი გახდა ჯანოს დაბადებან ჯანო ბატონი ჯანო მეუნება ერთ სადელი არ დაგეგმოთ ეს არაფერი ერთ ოჯახში უკვე წავიდეთ და არ მომდეგო ვისთან და მოხდა ისე რომ ჩემს ძვირფას მაესტროსთან ჯასო გახიზესთან ერთად აღმოჩნდა ჩვენს ოჯახში და იქედან დაიწყო ჩვენი პირადი ურთიერთობები და მე ამას უთხრობდი უდიდესი პატივის მოგაგებთ და უძვირფას ესე ჩემთვის ეს ურთიერთობა. ერთ წუთით მე აღარ გადავიდე პროვოს სიმღერით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა მოახსენო ჩვენს მეგობრებს, რომელთაც მიიღეს მონაწილეობა მუსიკალური ალბომის გამოცემაში, ეს გახლავთ ბატონი ოთარ ბეულაძე, ეს გახლავთ ჩვენი ვახოვე ფაძე, თამაზ დაუშვილი, რომელიც ცოტა შემოგდოთ არ ეცე რომ ველაპარაკა, ჩემო ბატონო, გელოდი კობალაძე, ბატონი გელოდი აქ არის. გელოდი აქ არის, ჩემო ბატონო. Ну ეს არის გამოხატულება კიდევ ერთხელ პატრიციისა და სიყვარულისა თქვენს მიმართ. მე არსებილია განსაკუთრებულად ახლა ვახსენო ჩვენი ფასა ბატონი ნია, რომლის გარეშეც ჩვენი მუსიკალური ცხოვრება წარმოუდგენელია და სულ თმარგებელი გადაცემები აქვს რადიოთი ყოველთვის. აი ესეთი არაჩვეულებრივი სიტყვით მოგეფერათ ბატონი ვალერი ასათიანი და აღნიშნა რომ თქვენ გაგიცნოთ ჯანსუ კახიძეს. უბრალოდ ჯანსუ კახიძემ გააცნო თქვენი თავია თქვენს ოჯახში. აი ხარ რაც შეეხება პოლიტექნიკურ ინსტიტუტს. ჩვენ გვაქვს ხა ერთი მშვენიერი ჩანაწერი, სადაც პოლიტექნიკურ ინსტიტუტის ორკესტრთან ერთად მღერით. ეს არის ნუგზარ ვაწაძის სიმღერა ღიმილი და აცხადებს აი ამ გამოსვლას ბატონი გია ჭირაკაძე. მოდით მოვისმინოთ და შემდეგ უკვე ბატონ გიას აი ამ საღამოდან ვიხილავთ და მოუსმენთ. ნუგზარ ვაწაძე, ღიმილი, ასრულებს ჩვენი ორკესტრის სოლისტი დემურ ცქიტიშვილი. ბავშვობა შენი მხიბლავს და შენი თვალები მაგროთოს მე შენი გალეროსი მიყვარს და შენი ღიმილი მათროს ნიქონა ბოგიქირო და სრატომობა გოგონა ვასეთი ბუროში შენი გიშრიან თვალების ციმოციმოს ვერ გადაურჩი ნიქონა ბოგიქირო და სრატომობა გოგონა ვასეთი ბუროში შენი გიშრიან თვალების ციმოციმოს ვერ გადაურჩი ახვალდა აღარ მოდიხარ ხოლმე ვიძღა ფიქონა ნარგინდა ჩემთან ჭიგჭიგი აღარ გახსოვარ იქნებ ნიქონა ბოგიქირო და სრატომობა გოგონა ვასეთი ურჩი შრიან თვალების ციმოციმოს ვერ გადაურჩი ნიქონა ბოგიქირო და სრატომობა გოგონა ვასეთი ურჩი შენი გიშრიან თვალების ციმოციმოს ვერ გადაურჩი
გზა პიქნე ნარგინდა ჩემთან ჭიგაჭი აღარ გახსოვარი ქნე ნიქნებ გიქროდეს რატომ ვარ გოგონა ვასეთი ღურაჩი შენი გიშრიანა თვალების წიმოციმოს ვერ გადაურჩი. ეს არის ცოცხალი ჩანაწერი კონცერტიდან და ეხა თვალწინ დაგიდგათ, მე მგონი. კონცერტი ხო? გამახსენდა პერიოდი. იცით რა არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუნდაც აი ამ სიმღერის პირველი შემსრულებელი გვემზადებით ბანდემურ და მე მგონი არც არ ამს აღარ უმღერია მერე. მე არ მახსოვს ორი კითხვა ვინ ეს სიმღერა. ეს უგზარი მოვიდა ერთხელ და მოიტანა ეს სიმღერა და მითხრა там ту дамде патиш да იმღერებ კარგი. დიახ. იცით რა შეასაქმე კიდევ აი რა ზემინდა გავამახვილო ყურადღება. თქვენ როდესაც დადეგეთ უკვე პროფესიულ სცენაზე, ხომ არ ყავდათ ვინმე ან პედაგოგი, არც სასწავლებელი დამთავრებული. ანუ ეს უკვე ეს ბუნებრივად ჩამოყალიბებული ხმის ტემბრიც, მანერაც და მე მე მგონი ძალიან ბევრი მიმბაძველიც იყო ამ პერიოდში. იცი რა, რენია, მე წეხანაც ავნიშნე. კარგი გაგებით მიმბაძველი, რასაკურველია. ავნიშნე წეხანაც, ჩვენ ვიყავით გადაბმული აი ამ ხალხ სიმღერებზე ხო და როცა გპში ნუ ხალხთა ესტრადა კიდე სხვა მოითხოვდა გურამი ბრვანელი ჩემი ძალიან ახლო მეგობარი იყო და მითხრა რომ მე მგონი დრო არა გადაერთო სხვა ესტრადო სიმღერებზე მითხრა და იქიდან მოყოლებული მე რა ეს ორი ინტუიცია ქონდა ბატონ გურამს და ესეთი არჩევანის სწორი გაადგა მე რა გადავედი ამ სხვა ესტრადო სიმღერებზე და მე მახსოვს თქვენ მითხარით რომ როდესაც უკვე პტოვებდი რეროსო კონსტანტინე პევსონერმა მე მგონი ძალიან კატეგორიულად გამოგიცხადა თუ აუცილებლად შემსრულებელი უნდა მომიყვანო და იყო ეს მომენტი იმიტომ რომ მე როანებებდი თავს უფრო სწორად ამ სცენაზე დგომას მითხრა რომ არ გაგიშვებ ასე სანამ არ მომიძებნი კარგ მომღერალს. დიახ. ამ დროს გამახსენდა ნიკო ჯადოგიშვილი რომელიც მღეროდა უნივერსიტეტში. ამ ძალიან მიყვარდა და მიყვარს დღესაც რასაკვირველია მისი სიმღერა რაღაც ჩემი ყაიდის მომღერალი. დიახ და აპრილი მოდის, მე უკვე ნიკო მიყვარდა ჯადოგეში. მე ვიყვანე ნიკო, მე ვიყვანე გასინჯა და მოეწონა ძალიან და გავთავისუფლდი ამეთერელა და ეს მოეწონა. დიახ. აი ხა ჩვენ დაუბრუნდებით ისევ ამ საღამოს, რომელზეც უკვე ვთქვი, ვისაუბრეთ და ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენი ეთერით ქალბატონ თამილა ცოდაძეს, რომელიც არის დიასახლის ემარჩველებრივი მუზეუმის და ოთვის საოცარ გარემოს გვიქმნის, როდესაც ესეთი საღამოები ტარდება ამ მუზეუმში და გია ჭირაკაძე მოусმინოთ. ძალიან ვირად მიგეს აი ბეფერები ყველას იმიტომ რომ ძალიან ახლობლები ვართ ახლა და გვაქვს ეს ბედნიერება და დაძულებული ვარ და ყველა ვიცით რომ ზარბაზა დარბას ავსებ და ბეგურის ნიჭსა და ეს პიროვნებაზე შევარებულ ხალხის რაოდენობა აი რაოდენობაზე ახლა ხო, ჩვენ წეგან თქვა დემობა რომ დავიწყეთ, ფეხი ავიდგით პოლიტექნიკური ინსტიტუტის სცენაზე. მაშინ ერთ-ერთი რექტორი, სარი ძისურო ჩავაყარე და მე ბატონი აგარებს რატო ძვალი და ჩვენ რომ ძალიან არ აგვარდოდა თავში, ის ამბობდა რომ შეუცვლელი არავინ არ არის. მაგრა ნამდვილად ეს არ არის რა ერთი ყველა ადამიანი არის განმეორებული მე ვიც ყანი დატოვა ახლა რატო ვიხარია და რატო ასეთი დიდი სიამოვნებით ვისმე ერთი ის დრო ვენატრება ნახ თითქოს უბრალოდ იმ თაობიდან ვარ მაგრა ძალიან მნიშვნელოვანია ეს
დისკი რო გამოვიდა ახალგაზრდებმა უნდა მოისმინონ. მოისმინონ და როგორი მაფაკაცური ხმა როგორ უნდა ამოიღოს გაცხა სცენაზე ისწავლონ ეს. მე მახსოვს მესამე ნომრად არის აქ პავლების ქვეყანა მახსოვს. შეზღანესი მე მომშვია მოსკოვში პირველად გამოვიდი. არიბობათა საცხოვრებელი. ფარდისტი გავედი და უნდა მე ტაქსიდიყო და გავიდახე ეს 6000 კაცი და დაბავეცდა რა უნდა მეთქვა. შევყავი თავი ახლა ფარდაში და გოტი, что я должен сказать? Ну, იმის თანაშეიმინა. დაბახსენდა რა უნდა მეთქვა. აი ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა იყო ერმიტაჟის თეატრში. Дебур давец на себя. Найлочосо. Да, ебут бакнобия, диди чадо багратуис мере пилот тебе шумая ингвера сценазе айфа. Фанташорис, эс ингвера, чемо гиа ту гаксо шен. Петербургში ვიღავი და გოდი გასვენებობა მითხრა, რომ ყველაფერი გახსოვს ველის ингвера. იყავი შენ ოთახში საღამოს ხამე და დამახცენდა ეს პავლოვის ხეღანა და იქვე დააკეთა ორკესტრობა და ვერ გააკეთებდა. ხა. რატომ გესარია ეპოქის დამსაზრებელის შეხედვა. ეს ნახსენებს მე იმ საუკეთესო წლებს, რომლებიც დემო შენს გასა. მე ჩვენგანს ერთად გვაქვს გადაღებული და ახალგაზრდობას არაფერი არ შეედრება ჩემო ქალბატონებოდა დაბრუნდა. დიდი მადლობა შენ ჩემო. ისოცხლე აი როგორი კარგი გახსენება იყო და მართლაც ასეა ხო ბატონ დემურ თქვენი მღერეთ ბატონი დიდი ჯანოს მერე სიმღერა ყავილების ქვეყანა შევიდა ეს ჩვენს კომპაქტ დისკში მაგრამ მე ხა ერთი კიდევ უნიკალური მასალა გვაქვს აი აქ თქვენ ხართ გადაღებული ფილმში შეხვედრამთაში აი კონცერტის დროს აი ორეროს კონსტანტინე პერზნერის ქავდო ნანისთან და გიაჭირაკაძესთან ერთად ასრულებთ თქვენ და აი ხა ვიხილავთ და მოვისმენთ Ore, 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 ore
ახალგაზრდა ბატონ დემურთს ვიხილეთ, თუმცა არაჩვეულებრივად დღესაც საოცრად გამოიყურება ბატონ დემურთი, როგორც მანიშნებენ, ბატონი გურამ ბაკურაძეა სატელეფონო ხაზზე. ბატონო გურამ, გისმენთ. გამარჯობათ. გამარჯობათ. ჩემოლიათ, დიდი მადლობა. შეიძლება სუბიექტურია, მაგრამ არც ერთი ჩავარდნილი შენი გადაცემა არ ვიცი მე, სულ ყოველთვის ის სიამოვნებით გისმენდა. დიდი მადლობა. რა შეეხება ჩემ მეგობარს, ვერავითარ შემთხვევაში ვერ ვიქნები მე ხო ობიექტიური. უბრალოდ დემურის და მე 60 წელი გვაკავშირებს, ამიტომ რა თქმა უნდა მე ძალიან სუბიექტური ვიქნები. ერთი რამ შემიძლია ვთქვა, ჩემო დემური. მართლა, მართლა რო საამაყო ხარ ჩვენი თაობისათვის. ერთი კი ხმამაღლა მიდა თქვა, თუ ვინმე მისცეს, ხმამაღლა თქვა, რომ გემოვნებაზე არ გამათობენო, არ მიმაჩნია მართლა პირიქით, თუ გამათობენ გემოვნებაზე გაძლევენ. აი, როდესაც ვისმენ მე თქვა მამაკაცის და ქალისმას, უნდა გავარჩიო ერთმანეთს, ხო მართალია? თუ ვერ გავიგებ მამაკაცია თქვა, უკვე ბუნების წინააღმდეგ მიდიოდ ჩვენ. დემურის ტემბრი 10000 კაცი რო იყოს, იქ გამოვარჩიო. ამდენად ასე. ხო, თავის სილამაზით ეს ღთისგან ნაბოძებია, იმიტომ რომ ესეთ სილამაზის ტემბრი რა თქმა უნდა ხშირად არ არის და ამიტომ ჩვენ თაობაში მე რა ვიცი, მე ესეთი წარმოდგენა ვარ, რომ მამაკაც უფრო უხდება ბარიტონი, მით უმეტეს ხავერდოვანი და თქვენ ჩვენ იმას თუ გავიხსენებთ ჩემო დემონი, ჩვენ პლეიადას. ჩვენი ტოლი ხალხი როგორ მღეროდა, თენგიზ კორინთელი იქნება თუ ეს აკვი თენგიზ კახიძე იქნებოდა, ჯონდო მიქელაიშვილი, აი გია ჭირაქაძე რომელიც ახლა მღერის, გია ეს ხო ბაჯული გელოვანი, რამდენი ჩამოტო ამირანი ჩვენი საქვია გელოს. ხო, ეს იგი, ეს რაღაცა ჩვენ თაობაში რატომღაც მიღებული იყო, რომ უფრო აი ბარიტონის ხმის ტემბრი მოწონდა მოსახლეობასაც და უფრო მოწონდა. და ამხრივ ბატონ დემურის ტემბრი განუმეორებელია ნამდვილად. ხო და მე ახლა კიდე ვიძახი, არა გამოთვლენო, ჩემთვის მაგალითად ძალიან მისაღები არის მამაკაცის ტემბრი, საჭირო არის ნეირული ტერორის შეულებრივი და აი ესეთი ბარხატის ბარიტონი. ჩემთვის ახლა მე მინდა კიდევ ერთხელ მოეწერო ჩემ დემურს, დიდი მადლობა ჩემო დემურ, ჩემი განვლილი ცხოვრებისათვის. შენის რაც გააკეთე ქართული ესტრადას უძახდი ჩვენ. დიდი მადლობა ჩემო დემურ და ძალიან ძალიან მაგრა გეფერები. დიდი მადლობა გურამ, დიდი მადლობა. უმესი მადლობა. მადლობთ და კიდევ ერთი მსმენელია, როგორც მანიშნებენ. გამარჯობა. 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 არ შემეძლო არ დამერეკა, როგორც კი დაიწყო გადაცემა. ესე იგი, ჩემ ახტაცებას არ ქონდა საზღვარი, როდესაც გავიგონე ჩემი საყვარელი ხმა, დემურის ხმა. და მე არ ვიცოდი, რომ ახვლედიანე სახში გამართა მაგის ასეთი საღამო და ძალიან გული მწყდება, რომ არ ვიყავი. დემური ალბათ ხმაზეც მცნობს, მე ის შეპირებული იყო ჩემთან, რომ მას ჩემთვის მისი კომპაქტ დისკი ეჩუქებინა. მე ამ შეპირებას არ ვივიწყებ. გაჩუქებ. აუცილებლად. გაჩუქო, მაგრამ მარტო შენი არა, ვანიკოსიც. კი ბატონო. მე ხოლმე ჩემ აზერს ვიტყვი, მე არა ვარ მუსიკა, მე გეგეი დავამთავრე და დემურის თითქმის დემურის თაობა ვარ და ვანიკო მაჭავარიანი და დემური ეს გვიან გავიგერო დეიდაშვილები არიან და იცით რა, აი ბული, აი რა ვიცი, რა გენები ქონდათ, მაგრამ აი სრულიად განსხვავებული ხმები ვანიკოსიც და დემურის, რომელიც არის ასეთი გულში ჩამწდომი. აი იცით რა, ვერ შევადარებ, ვერავის აბსოლუტურად. აი ფრენცინატა რო ხარდგია და აი დემური და ვანიკო, ეს არის რაღაცა სხვა. ეს არის ეპოქა ნამდვილი ხმის რაღაც განსაკუთრებულობის. ამიტომ მე აი დიდია თან საყვედური რომ არ გამოაცხადეთ ეს საღამო, მაგრამ იცით არისო ესეთი მასშტაბური არისო ეს საღამო, მაგრამ შესაძლებელია შემდეგ უკვე გადავინაცოთ უფრო დიდ დარბაზში. დიდი მადლობა. შესაძლებელია რომ ჩემი ტელეფონი უნდა მიეცა და ვიცი. კი ბატონო, კი ბატონო. იმდენად შეხვი მასა, მას
სიმბირდა მე ის. კი ბატონო, აი ხა გამოიცა ეს დისკი და უცებად გადმოგცემთ. ძალიან დიდი მადლობა. აი ხა ჩვენ მოვისმენთ კიდევ ერთ მშვენიერ სიმღერას, გიორგი ცაბაძის გულო ჩემო, რომელიც ასე მე ვფიქრობ, რომ პირველად თქვენი ნამღერია ეს სიმღერა და მე ძალიან პოპულარული იყო ანსამბლებიც მღეროდნენ უკვე ხმებში და მოვისმინოთ. შენთვის გული არ მითხოვია მეხვალები რასინაზით დახარე აბა ქუშებს ის როგორ მოვიდა ორომ ქუშა შენი არ ვინახულე გულო ჩემო შენ ხომ მაინც იხარე სვეთები გულს გაყრია მოძივება მე ისე როგორც არ მეცინაცუხები ამაღამაც აღარა დამეცინება მოდის ვიმა მოდის ცის ნაკადი სვეთებია ჩემოს გულს რომ ახარადე ნარჩან ხარშენსა და ხარა ქამოდი შორით გოდავნი ჩემი სულის ბარათე ცვეთებია ჩემოს უსრო მახარადე შენ არ ჩან ხარ შენსა და ხარა გამდი შორით გლავნი ჩემი სულის ვარადე გულო ჩემო შენ ხომ მაინც იხარე ცოლი სვეთები გულს გაყრია მოძივება ისე როგორც არ მეძინაც უხელი ამაღამაც აღარა დამეძინება გულო ჩემო ჩემო ხომ მაინც იხარე როგორც მანიშნები მსმენელი ახაზე გისმენთ? ალო, დიახ, მოგესალმებით ბატონო. უდიდესი მადლობა ახალგაზრდობა რომ გაგახსენეთ ამ შესანიშნავი გადაცემისთვის. მადლობა ბატონ დემოს, ძალიან გთხოვთ ასეთივე მოწვევა ეგები მოახერხოთ სერგო გოცირიძისა. სერგო ბატონი, სერგო ჩვენი სტუმარი იყო და სიამოვნებით კიდევ ერთხელ მოუწევთ. ძალიან დიდი მადლობა. მე მიდაბს მენელებს შევახსენო ჩვენი ტელეფონის ნომრები სტუდიის 2 40 91 92 2 40 92 92. ცოტა დამაგვიანდა ტელეფონის ნომრის გამოცხადება. ბატონო, დაუბრუნდეთ კვლავ ამ საღამოს, რომელიც გამართა სულ რამდენიმე ხნის წინ და ეხა მართაც უნიკალურ ჩანაწერს კიდევ ერთს შევთავაზებ მენელებს და ვისაც აქვს საშუალება რომ გვადევნოს თვალყური ინტერნეტით, ეხა იხილავენ ბატონ დებურს თავის უახლოეს მეგობრებთან ერთად. ეს არის, ესენი არიან ბატონი ივიკო საღვარელიძე და ბატონი მერაბ მახარაძე. გურამ ზვანელის სიმღერით შენი თვალების დაღლილი ეშხით. Oh,
როგორ უშღერთ ხმები? მართლაც უნიკალური ხმებია და დღემდე ასე არაჩვეულებრივად მღერიან. ეხლა როგორც მარშმე კიდევ ორი მსმენელი ყავს ხაზზე, გისმენთ? ალო? დიახ. გამარჯობათ, ქალბატონია, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა ბატონ დემურის მოწვევისათვის სტუდიაში. ბატონ დემურ, მოგესალმებით. დიდი სიყვარული, დიდი პატივისცემი და დიდხანს იყავი ჩვენთვის გაგვახარეთ. თქვენი აი ახალგაზრდული შემართება და თქვენი ეს ხავერდოვანი და განუმეორებელი ტემბრი დიდხანს შეგნაჩუნებოდეთ და დიდხანს იყავით ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა შვილო, მადლობა. თქვენი სიმღერა აი აპრილი მოდის, აი მხოლოდ ამ სიმღერით შეიძლება აი ნოდარ გიგავისთვალწდები. აი სიმღერა კმარა იმისთვის რომ შეფასდეს თქვენი ღვაწლი და თქვენი საერთოდ მონაცემები და თქვენი შემართება ახალგაზრდული, რომელიც მინდა რომ ბოლომდე შეგრჩეთ. მადლობთ, შემოგარდა. მადლობთ. დიდი მადლობა და კიდევ ერთი ზარი, მე მგონი თამუნა ფსვანელი არის ხაზზე, ბატონო თემო. მოგესალმებით. გამარჯობა, შემოგარდა. მიესალმები თქვენ სტუმარ. მე მაქვს ბედნიერება ვიცნობ ბატონო დემურს დღიდან დაბადებისა. და ვარ ამითი ძალიან ამაყი. ეხლა მე რაც მინდოდა მე თქვა ის ფაქტიურად გურამ ბაკურაძემ თქვა. ნიასაც და მეც რაღაცა ისეთ შეხება გვაქვს ახალგაზრდა მომღერლებთან. მე დაგვარი ტემბრის ხმა ვერ ვიპოვე ვერსად. დერიპოვე. აი არც გამოჩნდა ესეთი ხავერდოვანი ხმა, როგორიც ბატონ დემურს აქვს. ეხლა კიდე ერთი სათხოვარი მაქვს არა დემურთან, სრულიად საქართველოსთან, საზოგადოებრივ მაუწყებელთან და ყველასთან. ბატონი გია ჭირაქაძე 29 სექტემბერს ხდება ამა და ამდენი წლის და არის მისი იუბილე. აი თქვენ რომ გაუშვით ეს კადრები შეხვედრა მთაში. დიდი სურვილი აქვს რომ ამ შემადგენლობით გამოვიდნენ სცენაზე. რადგან ბატონი დემური უარს ახადებს. არ აი ჩვენ ყველა ფონეს ვიხმართ. დემურდარებით სრულიად საქართველოს თქოს თამუნა რაც თავარი. სრულიად საქართველოს სამიმართავ ამას. კი ბატონო. იქნებ რამენაირად დაგეხმარებით. თამუნა, ვერ დამითანხმებ თამუნა. იგი აქ მისთვის გაკეთებული. ირაკაძეს დაუფასოს ეს უყველაფერი და გადადგას ეს ნაბიჯი. მადლობთ, თამუნა, დაგეხმარებით აუცილებლად და დავითანხმებ ბატონ დემურს. კოცნი ძალიან ბევრს ბატონო დემურ, ერთადერთი მე მინდა რომ ის იყოს ჯამრთელად რომ უყურო ხოლმე და უსმინო სუფრაზე არა, აი ერთხელ მაინც რომ. მადლობთ თამუნა, მადლობთ. დიდი მადლობა. უმესი მადლობა. ეხლა ერთი მშვენიერი სიმღერა, რომელსაც სხვათა შორის კლიპები მაშინ არისო, მაგრამ არის გადაღებული ვიდეო კლიპიც. ეს არის ნოდარ გიგაურის გახსენება, სიმღერა ბათუმზე უბრალოდ. და ყოველას ალბათ უბრალოდ თაობას კარგად ახსოვს ეს კადრები, ეს არის გადაღებული მე მგონი კლიპის ზღვაზე, იქ ჩანს ზღვა, კატერები, სამწუხაროდ ეს ჩვენს ფონში ვერ მოვიპოვოთ, არადა გადაღებულია ჩვენი ტელევიზიის მიერ. ეს იყო ბევრი წლის წინ, მაგრამ როგორც ჩანს, სადღაც არსებობს, იმიტომ რომ სულ რამდენიმე ხნის წინ ჩემმა მეგობარმა მითხრა, ნახეო ინტერნეტის საშუალებით და ეხლა ვერ მოხერხდა ამის მოძებნა. ტელევიზიითაც იყო, ეტყობა სადღაც არსებობს ეს კადრი, მაგრამ ჩვენ მოვისმენთ აუდიო ჩანაწერს.
შენი გაცნობა მახსოვს ბათუმის პატარა ბახტან მღელა ვარშავი ზღვის ახლოს ვარდების სინათლე გახლდა გავიდა ზღვაში ძალა დარჩა ბევრება კალო ან მე რა ვიცოდი მაშინ გამშემრა იცოდი კალო ისეთი მყუდრო მიახლაც მახსოვს და ბერი ზამბახის ფურცელზე უფორო თეთრი და პატარა ხელი საღამო სხვაში სხვა ირგა ბება კალო ან მე რა ვიცოდი მაშინ ან შემრა იცოდი კალო როდესაც სურთ ახალგაზრდებს რომ ძველი რეპერტუარიდან აიღონ რაღაც სიმღერები, მე შევთავაზებ ამ სიმღერას, ოღონდ უნდა იმღერონ ისე რომ არ შე ცოტა მაინც გაუთანაბრდნენ თქვენ ნამღერს. ეხლა როგორც მანიშე მე კიდევ ერთი მსმენელია ხაზე. რა თქმა უნდა მოყვება. გისმენთ? ალო? ალო, არა, არ მინდა როგორი გაგვაფორია ჩენია. ნუ არ ვიცი, ახლა ვერაფერს ვერ ვთქვი. განუმეორებელი ხარ დემური, განუმეორებელი ხმა. აი დაგვა თქვი, აგვაფორია კი არაჩვეულებრი. მადლობთ, მადლობთ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. ეხლა რა კიდევ ერთი არაჩვეულებრივი კადრი და სიმღერა, რომელსაც შევთავაზებთ ჩვენ მსმენელებს, სწორედ აი ამ საღამოდან, სადაც გაიმართა, რომელიც გაიმართა ელენე ახვლედიანის სახლ-მუზეუმში. ეს არის ერთი სიმღერა, რომლის ავტორიც ჩვენ არ ვიცით და მე მგონი არც თქვენ არ ვიცით, ბატონო დემური, და სადგაქვთ მოსმენილი უბრალოდ ამის შესახებ უთხრათ მსმენელებს და შემდეგ თქვენი ქალიშვილის მაკაცი ქიშვილის თანხლებით. არაჩვეულებრივი მომღერალი აჩიკო ჯაფარიძე, რომელიც პირველად მოვისმენა ბორჯომში, ეს იყო 1959 წელი, დიახ, ხუთაისელი იყო. ისე მომეწონა სიმღერა, რომ მის შემდეგ მე მგონი სუფრა არ არსებობს, რა არ მიღერო. ესტრადაზე არ მიმღერია. და მოდით ახლა ჩვენ ერთად მოვისმინოთ. შევიპარები შენი ბაღის უცხო წალკოტში. Thank you.
უკვე აპლოდისმენტები ამ სიმღერას უერთდება ალბათ ჩვენი რადიო მსმენელებს ბატონ დემურ. ასე გაიპარა ჩვენი გადაცემის დრო, კიდევ რამდენიმე ჩანაწერის გაჟღერებას ვაპირებდით, მაგრამ ვერ ხერხდება, ამიტომ კიდევ ერთხელ მოგიწევთ და არაერთხელ ჩვენ გადაცემაში. მობრძანება, ძალიან დიდი მადლობა მინდა. პირიქით, ნიაგენაცვლე, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრა თქვენ პირადად, ნუ ბატონ ვალერსთავისთავად. ყველა იმ პიროვნებას, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ კლიპის შექმნაში, დისკის შექმნაში. უღრმესი მადლობა ყველაფრისთვის. და ძალიან ბევრი მსურველია მე რამდენადაც ვიცი რომ მოიპოვონ ეს დისკი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.